დაძისათა დასულისა წმიდისათა ჩვენთან არც ღმერთი. დიდება და მადლობა ღმერთს. დღეს წაკითხული სახარება მოვისმინეთ ყველა. ღმერთმა გვამსახუროს. და აგერ მოციქულები მეთევზეები იყვნენ და მოუწოდათ, რომ ყველაზე დიდი საღვთო საიდუმლო სიბრძნე ესწავლებინათ მოციქულებს მთელი მსოფლიოსათვის. ანუ არც ცოდნა, არც წარმომავლობა, გვარიშვილობა, არც სიმდიდრე საზოგადოებაში ადგილი არ იყო მთავარი უფლისთვის, რომ ეს დიდი საქმე ჩაებარებინა ადამიანებისთვის. მხოლოდ გული წრფელი იოანეს და იაკობს უთხრა ზებედეს შვილებს, დატოვეთ და დატოვეს პირდაპირ ნავი, ძბადეს და მამაც და გახვდნენ უფალს. სიმონ პეტრეს და ანდრიას ასევე მოუწოდა და ანდრია პირველად მივიდა და პეტრემ მიიყვანა მერე თავისი ძმა. ანუ გულთა მხილავი გულს ხედავს, ჩვენგან შესაწირი ერთია მხოლოდ მართალი, სუფთა, წრფელი გული და ამ გულით ნათქვამი სიტყვა. უფალო იესო ქრისტე შენ უწყელე მე. ღმერთმა მოგვცეს მადლი და ძალა სიყვარულის. გვიყვარდეს ღმერთი და გვიყვარდეს მოყვასი. მაშინ სასუფეველი და სამოთხე ამ ხილული წუთისოფლიდან დაიწყება. ვისაც უყვარს, მისთვის არანაირი განსაცდელი არ არის დაუძლეველი. სიყვარულით ყველაფერი გამარჯვებით დამთავრდება. ღმერთმა დაგლოცო. ჩვენთან არც ღმერთი.